2012 წლის 18 აგვისტოს ბაჩანა ახალაევამ ბრძანება გასცა სასწრაფოდ შეეკრიბათ პირველი სამმართველოს პირადი შემადგენლობა, რასთან დაკავშირებითაც პირველი სამმართველოს იმჟამინდელმა უფროსმა დავით პეკუამ შინაგან საქმეთა სამინისტროს ბაზაზე პირადი შემადგენლობის სრულად შესაკრებად განგაში გამოაცხადა. დაახლოებით საღამოს 9 საათისათვის შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩანა ახალაია ბაზაზე თანხმდელ პირებთან ერთად მივიდა. სამწყობრო მომზადების მოედანზე შეკრებილი იყო პირველი სამმართველოს პირადი შემადგენლობა. ოფიცრები შეიყვანეს დარბაზში, სადაც ბაჩანა ახალაიამ 7 მათგანს მიმართა და უთხრა, რომ არსებობდა ჩანაწერები იმის შესახებ, რომ ისინი თანაუგრძნობდნენ ოპოზიციურ პარტიებს. ბაჩანა ახალაიამ მათ მოღალატეები უწოდა. ყველა მათგანი პატივისა და ღირსების შემლახავ მდგომარეობაში ჩააყენა, დავით პეკუამ კი 7-ვე სამხრეები ჩამოახია და უთხრა, რომ მათი კარიერა დამთავრდა. იმავე დღეს შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანების თანახმად ყველა მათგანი გაათავისუფლეს დაკავებული თანამდებობებიდან და კადრების სამმართველოს განკარგულებაში გადაიყვანეს. ამის მიუხედავად 2012 წლის 19 აგვისტოს დილით ადრე ბაჩანა ახალაიამ თავის კაბინეტში დაიბარა 7-ვე თანამშრომელი და უთხრა, რომ ისინი უნდა წასულიყვნენ ოფიცერთა გადამზადების კურსებზე. ბაჩანა ახალაიასგან წინასწარი მიღებული ბრძანების თანახმად დავით პეკუამ, მამუკა აბაშიძემ და დავით შუბინიძემ ზემოთ აღნიშნული პირები და სხვა მათთვის საეჭვო რეპუტაციის მქონე 38 თანამშრომელი თითქოს და რეინჯერთა მომზადების კურსის გავლის საბაბით მიიყვანეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური მომზადების ცენტრის ტერიტორიაზე, სადაც მიყვანისთანავე 7-ვე დააცალკევეს და მათი ხელმძღვანელობა დაავალეს თავდაცვის სამინისტროდან თითქოს და გადმოყვანილ სინამდვილეში ამ უწყებასთან კონტრაქტ გაწყვეტილ ყოფილ სამხედრო მოსამსახურეებს ალექსი დავითიშვილს, დავით გიორგაშვილს, რობერტ სუთიძეს და ვლადიმერ ზანგიევს. ეგრეთ წოდებულმა ინსტრუქტორებმა და მათმა ხელმძღვანელებმა, რომლებიც ძირითადად ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ იმყოფებოდნენ, 7-ვე დასაჯელ პირს მიყვანისთანავე შეუქმნა პატივისა და ღირსების შემლახავი პირობები და აუგრძალა ახლობლებთან კონტაქტი. ისინი გააშიშვლეს და მთელი დღის განმავლობაში სირბილს აიძულებდნენ, დაღლილებს ყელზე გამობმული ქამრით მიწაზე ათრევდნენ, სცემდნენ, პერიოდულად ერთმანეთში ჩხუბს აიძულებდნენ. დაუმორჩილებლობის შემთხვევაში მათ ფიზიკური ლიკვიდაციით ემუქრებოდნენ. რა დროსაც დაშინების მიზნით ერთ-ერთმა ინსტრუქტორმა ცეცხლსასროლი იარაღით მოახდინა გასწროლა დასჯილთა მიმართულებით, შემდეგ კი იარაღის კონდახით ცემა ისინი. 7-ვე ნაცემი და ნაწამები თანამშრომლები ამოთხილ ორმოში ჩაყარეს და ზემოდან მიწა დააყარეს. ამის შემდეგ კვლავ გააგრძელეს მათი წამება. ყველა მათგანი წაიყვანეს საველე კლასში და სცემეს ჯაჭვისა და ჯოხის გამოყენებით. დღის ბოლოს კი 7-ვე პირი შეიყვანეს იქვე მდებარე მიტოვებულ შენობაში. უკანონოდ აღუკვეთეს თავისუფლება, კარები ბოქომით დაუკეთეს და იქ დილამდე არაადამიანურ პირობებში ამყოფეს. ასეთ მდგომარეობაში ისინი ერთი თვის განმავლობაში იმყოფებოდნენ 2012 წლის 21 სექტემბრამდე. ბაზიდან წამოსვლამდე რამდენიმე დღით ადრე 7-ვე კატეგორიულად გააფრთხილეთ, ეთქვათ, თვითონ დაზიანებები წვრთნის დროს ჰქონდათ მიღებული, სხვა შემთხვევაში ოჯახებს აუწიოკებდნენ. აღნიშნული ქმედებების შედეგად 7-ვე პირმა მიიღო სხვადასხვა სახის სხეულის დაზიანება, მოტეხილობა, დაჟაჟილობა და ფსიქიკური ტრავმა. მიუხედავად აღნიშნულისა, მათთვის არ აღმოჩენიათ გადაუდებელი სამედიცინო დახმარება, რამაც კიდევ უფრო დაამძიმა მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ისინი დღემდე გადიან რეაბილიტაციის კურსს. მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 333, 153 და 154 მუხლებით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის მიერ დაკავებული არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ოპერატიული ცენტრის ყოფილი უფროსი, ვიცე-პოლკოვნიკი მამუკა აბაშიძე, შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული მილსადენების დაცვის საკონტრაქტო თანამშრომელი დავით შუბინიძე, საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამთო სადაზვერვო ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები, კაპრალი დავით გიორგაშვილი, კაპრალი ალექსი დავითაშვილი, რიგითი ვლადიმერ ზანგიევი და რიგითი რობერტ სუთიძე. საქმეში მონაწილე სხვა პირების დადგენისა და დაკავების მიზნით მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები.